რუსთაველის გამზირი კვლავ გადაიკეტა, ძალიან ბევრი მოქალაქე ახლა კვლავ დგას დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე. ძიმე ღამეების მიუხედავად მოქალაქეები ამბობენ, რომ მათ არაფრის ეშინიათ და ახლა მთელი რუსთაველის გამზირი გადავსებულია იმ ადამიანებით, ვინც ორ კვირაზე მეტია სამაგალითო ბრძოლას აჩვენებს და ყოველდღიურად დიდი ტერორის და ძალადობის მიუხედავად მაინც დგას ქუჩაში. რაც შეეხება სტუდენტების საპროტესტო აქციას, თავდაპირველად ისინი შეიკრიბნენ განათლების სამინისტროსთან, ჰქონდათ მთავარი მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ დაუყოვნებლივ განთავისუფლდნენ მათი თანამოაზრეები, ახალგაზრდები, ვინც არიან უკანონო პატიმრები, და სტუდენტები ფიქრობენ, რომ ახლა რეჟიმმა ამოქმედა ახალი სადამსჯელო ღონისძიება და აკავებენ ყველას, ვინც გამოდის ქუჩაში, ვინც აფიქსირებს განსხვავებულ პოზიციას და უნდობლობას უცხადებს ქართული ოცნების რეჟიმს. დღეს ქუჩაში იყვნენ ლექტორებიც, პროფესორებიც, სხვადასხვა სფეროს ადამიანები, გაერთიანდნენ ერთი მიზნის გარშემო და აცხადებენ, რომ ეს ხელისუფლება არის არალეგიტიმური, სწორედ ამიტომ ყველა ანონსებს უწყვეტ ბრძოლას, ამბობენ, რომ მათი მთავარი სათქმელი ახლა არის ის, რომ ჩაინიშნოს ხელახალი არჩევნები, რადგან ეს ხელისუფლება არის არალეგიტიმური და ასევე დაუყოვნებლივ უნდა განთავისუფლდეს ყველა ის ახალგაზრდა, ვინც რუსული ომონის მიერ სასტიკი მეთოდებით არის დაკავებული. დღეს ქუჩაში იყვნენ ის სტუდენტებიც, ვინც ემიგრაციაში იმყოფებოდნენ. ახალგაზრდები პირველთან საუბრისას ამბობენ, რომ ისინი იძულებულები გახდნენ ქვეყანაში შექმნილი მძიმე მდგომარეობის გამო დაეტოვებინათ სასწავლებლები და ჩამოსულიყვნენ იმისთვის, რომ დამდგარიყვნენ ქვეყნის გვერდით. დღეს ასევე განათლების სამინისტროსთან სტუდენტებმა დემონსტრაციულად დაწვეს რუსული დიპლომები. ბიძინა ივანიშვილის, ირაკლი კობახიძის და ქართული ოცნების სხვადასხვა დეპუტატების ამბობენ, რომ ეს დიპლომები ეკუთვნით ქართული ოცნების წარმომადგენლებს, ეს არის რუსული დიპლომები და პირდაპირ ამბობენ, რომ ქართველი ახალგაზრდები არ აპირებენ რუსეთთან შეგუებას, რუსულ მეთოდებთან შეგუებას. მე ჩამოვედი ბერლინიდან, ვარ ფილოსოფიის სტუდენტი და უბრალოდ ჩემთვის შეუძლებელი იყო გავჩერებულიყავი გერმანიაში, როცა ჩემ თანატოლებს, ჩემს მეგობრებს ესე სასტიკად უსწორდებიან. ჩვენს ხარისხას სიმართლე, ჩვენ ვირჩევთ საქართველოს ევროპულ მომავალს და ეს არ არის ხოლმე მხოლოდ ბრძოლის დაწერილი სლოგანი, ეს ნიშნავს თავისუფლების საკუთარი აზრის თავისუფლად გამოხატვას, ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანს აქვს უფლება იყოს ვიდობიანი დემონსტრატი და არავის არ აქვს უფლება დაარბიოს და სასტიკად მოექცეს საკუთარ მოქალაქეს. დღეს ჩვენი უფლებები არ არის დაცული, ქუჩის ყველა კუთხეში გველოდება პოლიცია ჩასაფრებული და ნაცვლად იმისა, რომ მოქალაქეების უფლებებს იცავდეს, აშინებს მას, გვიჭერენ, ცემენ, გვირტყამენ, ეს არ არის სამართლებრივი სახელმწიფო. ჩვენ გვინდა უკეთეს ქვეყანაში ცხოვრება, იქ სადაც სტუდენტები, მეცნიერები, ტექნოლოგიურ სფეროს წარმომადგენლებს არ მოგვიწევს ქვეყნიდან გაქცევა. ნაკვარ შეკრებილი სამეცნიერო და ტექნოლოგიური საზოგადოება და გვინდა, რომ ხალხს გავაგონოთ, რომ ჩვენ ვართ ჩვეულებრივი მოქალაქეები, არ ვართ არანაირი პარტიის წარმომადგენლები და გვინდა, რომ უბრალოდ დაინახონ, რომ ჩვეულებრივი მოქალაქეები ვაპროტესტებთ იმ ყველაფერს, რაც დღეს და რა უსამართლობაც დღეს ჩვენს ქვეყანაში ხდება. დედაქალაქის ცენტრალური კვლავ არის გადაკეტილი. დაგათვალიერებინებთ ვითარებას, რომელიც არის საკანონმდებლო ორგანოსთან. მთელი ეს სივრცე გადაკეტილი აქვთ ახალგაზრდებს, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს და უკვე თითქმის ორი კვირა, რაც მოვლენების მთავარი ეპიცენტრი არის საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორია. ხალხი ამბობს, რომ ისინი იბრძოლებენ, ეს ბრძოლა გაგრძელდება ძალიან დიდხანს, იქამდე სანამ საქართველოს მოქალაქეები არ მოიპოვებენ გამარჯვებას. ჩვენ შეგვიძლია ახლა გავესაუბროთ პირდაპირ ეთერში აქციის მონაწილეებს, ახალგაზრდებს, რომლებიც აქ არიან. გამარჯობა. მე მარიამი ვარ. თქვენ წარმოგვიდგინეთ თავი, გვითხარით სად მუშაობთ, საჯარო მოხელეები შემოურჩნენ? თქვენ საჯარო მოხელე ხომ არ ბრძანდებით? კი, მე მუშაობ მუნიციპალურ სერვისების განვითარების აგენტოში, რომელიც არის თბილისის მერის დაფუძნებული იურიდიული პირი. აქ რისთვისაც ვარ, პირველ რიგში არის ის, რომ საშინელება და მიუღებელია ჩემთვის, როცა ადამიანებს ისე ექცევიან, როგორც მოექცენ ამ დღეებში. შესაბამისად, მინდა რომ ეს დამთავრდეს როდესაც ჩვენს ქვეყანაში პირველ რიგში. აგრეთვე მინდა რომ გათავისუფლებულიყვნენ ის პატიმრები, ვინც უკანონოდ არიან ჩემი აზრით დაჭერილი. რაც თავარია და რაც ალბათ ყველაც გვინდა ამ ქვეყანაში, ვინც ამ ქვეყნის მომავალზე ფიქრობს და ამ ქვეყანაში ოჯახებით გვინდა რომ ვიცხოვროთ, ეს არის ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი, რომელიც დღეს ძალიან დიდი საფრთხის წინაშეა და რაღაცნაირად გვინდა რომ მოკლედ ეს შევძლოთ თელმა საზოგადოებამ, ჩემი აზრით. და თქვენ როგორც ერთი საჯარო მოხელე ასე კითხავთ, ხელისუფლების ამ სისასტიკემ, რომელიც ვნახეთ ამ დღეების განმავლობაში, რა აჩვენა? რატომ ეშინიათ ახალგაზრდების პროტესტი ასე ძალიან?
ჩემი აზრით აჩვენა რომ ახალგაზრდები მათკენ არ არიან. აგრეთვე აჩვენა რომ არჩევნებზე არც ისე ყოფილა საქმე როგორც ისინი ამბობენ თვითონ რბილად რომ თქვათ. შესაბამისად ეს ყველაფერი არის მხოლოდ და მხოლოდ ძალაუფლების და კარგვის შიშით გამოწეული, რასაც ჩემთან სამწუხაროდ და ალბათ მთელი ქვეყნის სამწუხაროდ ძალიან ბევრი ახალგაზრდის ჯანმრთელობა შეეწირა. უკვე და პირველ რიგში ამ ახალგაზრდებს უნდა სოლიდარობა გამოუცხადო, მადლობა გადაუხადო და ვისურვო რომ ესეთი რაღაცა ქვეყანაში აღარასდროს განმეორდეს. ძალიან დიდი მადლობა. აქ არიან სტუდენტებიც, მე ვხედავ გოგონას, რომელმაც ხდომათა დარბაზში ამოიცნო ცრუ მოწმე პოლიციელი. გამარჯობა. გამარჯობა. პირდაპირ ეთერში ვართ, გითხარით, თქვენ რა გაქვთ დღეს ახალგაზრდებს სათქმელი? მე მახსოვს ამ პროცესს ვაშუქებდი, როდესაც თქვენ მიუთითეთ, რომ ეს იყო ცრუ მოწმე პოლიციელი, თქვენი მეზობელი, რომელიც დაკავების ღონისძიების დროს ადგილზე არ გინახავთ. სისტემა რატომ გებრძვით ახალგაზრდებს, ასე რომ ცრუ მოწმე თქვენი თანატოლები გიპირისპირდებიან? დიახ, სისტემა უკვე ნებისმიერ ჩვენგანს ებრძვის, აღარ არის საჭირო დაყოფან, არ აქვს მნიშვნელობა ახალგაზრდა ხარ, არ აქვს მნიშვნელობა საჯარო მოხელე ხარ თუ ვინ ხარ. ისინი არიან არალეგიტიმურები, ისინი არ წარმოადგენენ დღეს არაფერს და მათი, არ ვიცი, ერთადერთი იარაღი დარჩა ეს რაღაც დაშინებები, მოსყიდვები და ნუ ბრაზის დანთხევა ჩვენზე, რომ მაქსიმალურად შევწყიტოთ ის, რასაც ვაკეთებთ პროტესტი, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ჩვენ არაფერი აღარ შეგვაშინებს ამ რეპრესიების ფონზე, სახლებიდან აყვანის ფონზე, გაზის სუნთქვის ფონზე და იმის ფონზე, რომ ქუჩაში გამოდიხარ და გეშინია, რომ შეიძლება, არ ვიცი, ვიღაცა გებრძოდეს პოლიციელი. რა თქმა უნდა, აღარ გავჩერდებით. ეს პროცესი არის შეუქცევადი, ადამიანები ყოველდღე გამოდიან ქუჩაში, მათ ეს იციან და ამიტომაც არის, არ ვიცი, მათი ბოლო მოქნევა კუდის, რომ რაღაცნაირად ჩვენს დავზიანდეთ, მაგრამ ვერ მიაღწევენ ვერაფერს ამით და ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ბრძოლას ბოლომდე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა.